Агоша ам калакши шецулис хвела перс. Машироце сам сахурши гуагвиендеба ан кучаши всеюнопт, кагуша кедлепс аперадепс. Еги 12 цэлия кучаши гамлелебис ყოველდღიურობას мравал перуманс хдис да сачир боруто сакитхэбзэц гуапикрэпс. Рогурц тавадамбопс кедлепзе исет вайвуис цэрс, ром патрули сул виу ваути дастэвс. Чем ты сану эрти адамьянис азарцо шеуцвало, укое гнишнаус ро, чем сакмэц вакете. Георгий Гагошидзе сазогадоеба кучис мхатурад ицнобс. Еги цензурис гараше хатавс имас, рад сазогадоебас ацухэбс. Хатавс стилозе кедлебзе да ханац миниатурул кандакебэбши зельцавс саткмалс. Хако да уйцва баушобаши мита ძალიან ძალკი баушу ვიყავი და ერთადერთ რითაც მაკავებდნენ იყო რომ ეს ფერებს მიდებდნენ და ვხატავდნენ. როცა ვიცი რომ სტენსილი მზად მაქვს და უნდა დავხატო, რო ვიცი რომ იმ დღე შეიძლება ვერ დავხატო, შეიძლება ხანდა გავხდენო მაგის გამო. ჩემ პროფესია IT და ანუ გამომდინარე იმიდან რომ დღეს ტექნოლოგიები 21 საუკუნის განსაზღვრავი არის, მაგიტომ მინდა ძალიან რომ ეს ნიუ მედია ან ტექნიკური ნაწილი დავნერგო ნელ-ნელა კუჩის ხელოვნებაში. ტილოებზეც იგივე თემატიკას ხატავ, ანუ ჩემს ფუტბოლური ეგ არის რა ყოველდღიური ჩვენი ორომტრიალი რაც ჩვენ გარშემო ხდება. Гагуша амбопс რომ სათქმელთან ერთად მნიშვნელოვანია ადგილი, რომელსაც სტენსილისთვის წინასწარ არჩევს. Идеяში რაღაც საზოგადოების ნაწილი რომ ხარ, ту хеловани хар митуметэс шენი валдебулебаа ро рагацнайрат им темэбзе исаубро რომელიც ау тел საზოგადოებას ეხება ძალიან კარგია თუ ადგილ სწორად მოძებნე სიტყვაზე მუშათა უფლებებზე თუ აკეთებ ჯობია რო არჩენაგათად ელიავას ბაზრობაზე გააკეთო იმიტომ რომ ეხა რაც მახსენდება მახსოვს უმუშევრობაზე გავაკეთე სტენსილი და იქ ეყვნენ ეს ელიავას ხელოსნები და მახსოვს რო ერთმანეთს ეუბნებოდნენ რო ეს შენ ხარო ანუ ერთი მეორე შეუბნებოდნენ და რაც იდენტიფიკაცია მოხდა თავის. Street artists, რომელსაც სოციალური პრობლემები კედლებზე გადააქვს, ახლა მხოლოდ ერთი სურვილი აქვს. Ვერაზროს ვერ გავერთიანდით რაღაც მიზნის მიმართულებით, რომელიც ყველა უთანხმებით რომ ეგ გვინდა. და აი მაგას ვისურვებდი, რომ ჩვენი მთელი ენერგია, ჩვენი მთელი ძალა მიმართოთ მაგ სწორი გზისკენ.